ამ ბოლო დროს ვიცი, რომ ძალიან მოგეწონათ ჩვენი ეპიზოდები გეოპოლიტიკურ პაექრობაზე ტექნოლოგიური მიმართულებით. და სწორედ ამან მომცა მოტივაცია, რომ მოგიმზადოთ შემდეგი ვიდეო კიდევ ერთ უხილავ ომზე, ოკეანის ფსკერზე. სწორედ ოკეანის ფსკერზე გადის კაბელები, სადაც გადაადგილდება მსოფლიო ინფორმაციის 95%-ზე მეტი და ტრილიონობით ფულადი ტრანზაქცია ყოველდღიურად. შესაბამისად, ეს ინფრასტრუქტურაც ვერ იქნება დიდი ძალებისაგან თავისუფალი, ამიტომ YouTube-ზე ჩვენს უახლეს ვიდეოში მოგიყვებით, როგორ ებრძვიან შეერთებული შტატები, რუსეთი და ჩინეთი ერთმანეთს ოკეანის სიღრმეში. ასევე ვისაუბრებთ შავ ზღვაზე და საქართველოს როლზე ამ გეოპოლიტიკურ პაექრობაში. ამიტომ არ გამოტოვოთ ეს ვიდეო. რამდენიმე თქვენგანმა კომენტარებშიც დაწერა, რომ ცნობისთვის არის ერთადერთი ქართულენოვანი პლატფორმა, რომელიც ისეთ თემებს ეხება, როგორიც არის დაპირისპირება კოსმოსში, ხელოვნური ინტელექტის მნიშვნელობა ბრძოლის ველზე, კონკრეტული მაგალითებით ირანში მიმდინარე ომიდან და თუ არ გინახავთ ეს ვიდეოები, არ გამოტოვოთ YouTube-ზე. ჩემი მიზანია ქართულ ენაზე შევქმნა ცოდნა უხილავ ომებზე და დაგანახოთ, რომ სამყაროში თითქმის არ დარჩა ადგილი, სადაც დიდი ძალები არ იბრძვიან პირველობისათვის. ამიტომ იცით რა უნდა ქნათ, უნდა გამოიწეროთ ჩვენი არხი YouTube-ზე, Spotify-ზე, Instagram-ზე, TikTok-ზე, Facebook-ზე, სადაც თქვენთვის კომფორტულია, რათა არ გამოტოვოთ ასეთი მოვლენები, რომელსაც მოისმენთ მხოლოდ ჩვენს არხზე. მე ვარ ქეთევან ჭინჭარაძე, ეს კი დამოუკიდებელი ანალიტიკური ინიციატივა ცნობისთვის. ცნობისთვის დაგვიმეგობრდით YouTube-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე და TikTok-ზე.